დაგინებენ. მოდით გავიგოთ რა არის მისი პროფესია. მოგბრძანდით, დაბრძანდით, მოგვიყევით. ვინ ხართ? რა ხართ? რატომ გაგინებენ? ვინ გაგინებთ? რატომ გზნობთ თავშეურაცხყოფილად? ფისო, მე არ მუშაობ. ხელფასი მე არა მაქვს, არაფერი არა მაქვს და მაინც მაგინებენ. რატომ მაგინებენ? რა გინდა ბიჭო? ესენი რა შუაში არის? მტყუნის დედა მტყუნის დედა სმერში ბიჭო, რა რა გინდა? შუაში ხართ? თქვენ რა შუაში ხართ? მტყუნი მქვია. რა ქვია? მტყუნი ელარჯია. აგებს, აგებს მტყუნი ელარჯია. მტყუნი. რატომ მაგინებთ? რა გინდა ბიჭო? ამარქვეს რა ჩემო რა ხდება? ვინა? შენ რა არის? რა არის? ჩაწერ აი ეს დროშა უნდა გაგიკეთო. რა რატო? რა თამაშგარია მილიონს ვიგებდი ბიჭო? იყო რეალური თამაშგარე იყო როგორ არა მე. ყურის დედა რა გინდა ბიჭო, რატომ მაგინებთ ბიჭო? რა გინდა? ხო არა გაგინო. გამო და ყველა კაცი. გრანდიოზული ფასდაკლება. უფოზე. ვინც ამ SMS-ებს აგზავნის იმისზე დედა ერთი და იგივე რა თქვენ გითხარით? ესო მარტო ფასდაკლება და რა გავაკეთო? ხო არ ვიტყვები ტყუილს წე. სიმართლეს წეთ, რამდენი თქვენი მეგობარი ტყუილს წე შეიძლება. ტყუილის დედა რა გინდა ბიჭო? გამო ბიჭო.